Ես ավեմ აყურებს ბებო, გამარჯობა გამარჯობა ექიმო. აბა, ესე იგი გვითხარი სახელგვარი ასაკი. თებრო ჭინჭარაული 71 წლის ექიმო. რა გაწუხება და ბაბო, შემთხვევით რატომ მოხვედი? თქვენთან იმიტომ მოვედი, რომ ხერხემლის ოპერაცია ორჯერ მქონდა გაკეთებული და თქვენთან მომასწავლეს, რომ კარგი მედიცინის მუშაკი ბრძანდებით და მოვედი იმიტომ, რომ მასაჟები რა გამიკეთებით. გაწუხებდა ბაბო? მუხლები მაწუხებდა ექიმო, წელიც მაწუხებდა მეტნაკლებად, მაგრამ მუხლები ძირითადში. ხერხემალში ფირფიტები გაქვს ჩავდგარი, ხო? ხერხემალში ესე მითხრა ექიმმა, დავით ექიმმა, რომ მუხრუჭები ჩავდგითო, რა ვიცი. მუხრუჭები ჩავდგი, ხო რა. კარგი. კარგი. კიდე რაღმე გაწუხებდა სხვა? არა. სხვა არაფერი აღარ მაწუხებს ექიმო. ეხლა კიდე ეხა როგორ ახალ თქვენთან რაც ვიმკურნალე, თქვენმა ხელებმა იმუშაოს 100 წელი. ეხლა კარგად ავარ. შედარებაც არ შეიძლება დავით ექიმო. კარგი. ანუ ამ ვიდეოს რატო ვიღებთ? აი, ქალბატონსაც ორი ოპერაცია გაკეთებული, მუხლები აწუხებდა, კოჭლობით მოვიდა. ხერხემალში ფირფიტები აქვს ჩადგული, ასაკიდან გამომდინარე პირდაპირ მასაჟი არ გავაკეთე, იმიტომ რომ სახიფათო იყო. დავიწყეთ ვისცერალური მასაჟი, ან მუცლით მასაჟი და მარტო მუცლის მასაჟით ხო არანაირი წამლების გარეშე, ხო ბაბო? არა, ხო. უნკურნალეთ ბებოს, არც ახსრები აწუხებს, არც ხერხემალი ტკივა. ხო და ესე 15 სეანსში უნკურნალეთ ბებოს, კარგად არის კმაყოფილია. ეგეთი მაგარი ბებო ყავს ხელსური ბებო, ჭინჭარაული. გაიხარ ბებო, აბა წარმატებს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა დავით ექიმო. კარგი. ბენდერად.